Ti rrisamim, ogjës lëme me dhe pasë me gubëri, po da dhe rrisë binda. Të kënë të në rrëtët, së pratë gavjero, e ti e khalë të amashi, së khalë anda unis, me të ti për të rrisë u gjeturi, misia, nuk me më gënë patara i këne barë, vici. Të amashi lëbët, bevër ma i që të kënë anda uni, e së arrisa se të kënë survivali, me gubëri, po zombi apokalipsë, shi, Da, Telsentis შექმნილია, ნუ გახსნილი სამყარო, მთელი ამბები, მიდი მოვდივარ თავის კრაფტინგით, თავის ბაზრით და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. მოკლედ საინტერესო რაღაცა არის, ერთი სიტყვით რომ გითხრათ. Და აქ ყავს კიდევ უელ სმიტი, მეგობრებო, უელ სმიტი, რომელმაც ზუსტად მოგცა დავალება. კერძოდ კი რა დავალება? ვარდახე როგორი ბუდრუგან არის ძაღლის. მოკლედ დაიკარგა პატარა გოგონა და ეჭვმიტანილი არის ვიღაც ბომჟი, სახელი დამავიწყდა, რომ მან მოიპარა ვითომ ამ ბომჟმა. მოკლედ უილ სმიტმა გითხრა, რომ მიდიო მშობლებთან დაელაპარაკეო და მოვედით მშობლებთან. ხო და აბა დაველაპარაკოთ ახლა, რას გვეტყვიან? თქვენო ყვავებიდან ახლა რომ მოგვეხმარეთ ვალის პოვნაშიო, იმ მოიმანო ბომჟმა მოიპარა ისე. სულ უკან დაზდებდაო. იძახდა რომ ესე მისი გოგო არიო. და ეძახდა იმ უქრებოდა რომ დაიბრუნებდაო. და იმან მოიპარაო. უნდა მომეკლავ ეს ფსიქოპატიო, სანამ დრო იყო. როდესაც დაწყნარდით, დაწყნარდით, სერ. მე უნდა ვიცოდე სად იყო ბოლოს ალი. ბანაკიდან შორი ახლოს იყო, იქ უყარდაო თამაშიო. არ უნდა გამეშვა ხოლმე რა მარტო კაო. დადიკა, ჩემი საწყალე ალე, არ ჯერა რა საშინელება. რა შეიძლება და დაემართოს? ნუ ნერვიულობთ, მე ვიპოვე ალეს და მის გამტაცებელსაც. და ას ფრამ რაღაც საღეს სახიფათო იგრძნობა აქვს. სავარაუდოდ ხა შემიდივართ სადაც ეს ხო გახსნილი გვაქვს. არ არის გახსნილი. გავხსნათ ეს ტელეპორტი, ასე ვთქვათ. და დავიდეთ ახლა ვნახოთ. სუსტი ზომბები ყოფილან ესენი. ოპა. რაღაც თარიელიქიო. ვიღაცა ურტყავდა ამ ქილას როგორც საჩანს. ამ ქილის ხმაურმა შეიძლება ზომბები მოიზიდაო. ახლა უნდა მოუძებნოს სხვა და სხვა კვალიო და ჩვენ შევედით აიმ რეჟიმში და ვეძებთ კვალს. ქარობდნენო კვალის მიხედვითო ეს ვიღაცებიო. ოპა, ოპა. კარგად. ჩაო. არივიდერჩი. ოკეი. აგიო, უფრო მეტი.
რომს რომ მოეტაცაო ბავშვიო, ფრთხილად ივლიდაო და უფრო დაკვირვებითო. აჰა, კაი. მოგვიყვანა კვალმა აქ. მიტოვებულ სუპერმარკეტში მივყევართო კვალსო. აბა შევიდეთო. მე აქ რო გაგვაუპატიუროს ვინმე მაგვესინია? ამ შუაღამისას. მაი ღმერთ. კაი, წამოწავიდეთ. ოპა. აგე ბავში. შენ ალიქია? დიახ, დიახ. შეგიძლიათ ბიძიარონი დაეხმაროთ? ბიძიარონი? რა მოხდა, მომიყევი? სად არის ის? მე იქ ქილას უტყავდიო ფეხსო და გამოვიდნენ უცებ ზომბებიო, რონმა მიშველაო, გაქცევაო და დამალა აქო. შემდეგო წავიდაო და ქვებსაც რო დაუ ზომბებსო, რა ზომბები გამოეკიდნენო. ესე იგი რონმა შენ გადაგარჩინაო. დიახ, დიახ, გადამარჩინა. გეხვეწებით გადაარჩინეთ იგი. კარგი, გადავარჩენ. შენ კაი გოგო ხარ არე. დაიმალე აქ, სანამ არ მოგაკითხავენ. დავუკავშირდეთ, აბა. რავკენი უთხარი? აჰა, მოვიდნენ მშობლები. რატო გარისკა ესეო უცნობი გოგონას გადასარჩენათო? მაშინ კაი ადამიანიაო რა მოკლეთო ალბათ, თან რაღაცა ხდებაო და დაწავიდეთ გავარკვიოთო. აბა ნახოთ ვინ არის რონი. სად არის რონი? რამხელა შენობა გაიჩით. ოი, რონი. და მეო დამივიწყევ და მიკიდეო და სტაფოდო ჩემი გოგო გადაარჩინეო. ის არ მარტო არისო მიტოვებულ სუპერმარკეტში. ალიზე იძახი, ნუ გეშინია, ის უკვე გადარჩენილიო და სახშიაო. მართლა არ არის და დაჭრილი არ არის? არა, ყველაფერი კარგად და აქ. ნუ გეშინია. და თქვენზე დარდობდაო. ჩემი პატარა ანგელოზია. მთელი ესტრები ვეძებდიო. ცუდიაო რო უბრალოდ ვეღარ ავინასხავრებ იმ დროსა. კარგი, კარგი იქნებოდა კიდე ერთხელ მეთამაშაო მასთან. კაი, ნუ ნერვიულობა. ალი გელოდებაო, გასაგებიაო? მე ბოლო მოახერხე ჩემი გოგონას დაცვაო. რონი კვდება, მაგრამ ის ახეზე ღიმილია. ალბათ ის მომენტები გაახსენდა, რაც თავის ბავშვთან ერთად ქონდა გადატანილიო. ეუ, რა მომენტებია ბიჭო, გული ამიჩუყდა ჩე. აგა უილ სმიტი, მეცოდება ორონიო. ალი მიცის რომ რონი აღარ არის? ცოცხალ.
არა არა ის აუცილებელი რობა შესმოუღეთ. უილიამსმა გააკეთონეს რომ რონი ზომბები დაამარცხაო და თავისი საყვარელი გოგონას მოსაძებნად წავიდაო. უილიამსმა ის დასაფლავება მოუწყეს რა, მოკლედ ქელეხიო რა რონის. როცა მისნიშნებშიო დღიური იპოვესო. და ამ ჩანაწერებო ყველაფერი გაიასნაო. და გაიასნა კაცო. აი რა ხდება ხალხო. ჩემ პატარა ეშლი დაიკარგა, ესეც უნდა თუ არა. რატო გავიქეცი? იმედია ეშლი ცოცხალია და მე მელოდება. ვიპოვნე ეშლი, მაგრამ გონი მან დაავა ვიწყდი მე. და ახალი სახელი ქვია. მაგრამ არა უშავს. მე ამ ჯერად საუკეთესო მომად გავხდები მთელ დუნიაზეო. დავიცავდა და შემდეგ საკუთარი სიცოცხლის ხარჯითაც კიო. მეცადე ეს იგივეა. აი იგივეა. ახლა ისევ ამასთან მოვდივართ. უილ ძმა, რომ ყველაფერი გააკეთა რაც შეიძლება გააკეთო მამამ. ის გმირი იყო. ანდახან რა თქმა უნდა ეშინოდა. მაგრამ ბოლო-ბოლო ძალიან მამაცურად მოიქცაო. რადგანაც ესეთ რაღაცას ხვდები პირისპირო თავიდან ყველანი ჩვენ ვერ ყოველას გვეშინია ამ შეშრები ვართო. მაგრამ როდესაც მე გზნობთ პასუხისგებლობას, მაშინ უკვე ჩვენს თავზე ვიზრდებითო. პასუხისგებლობამ ყველაზე ბოლო შეშარას კი შეიძლება ლომად გადააქციოსო. მელენ ძალიან ისეთი ეს რაზე არის? იცნობა ეშლისო? ეს უკვე სხვა თემა დაიწყო. მე მგონი ახლა ისე იმის გაგრძელება იყო იქ ეშლი რო ნახსენები. მაგრამ არა, ეს უკვე სხვა თემა. და მე ამი დაგემშვიდობებით, მეგობრებო. და რა ვიცი, და დაწერეთ კომენტარები თუ მოგეწონებათ ეს თამაში, გავაგრძელოთ ან გავსტრიმოთ კიდეც. რა ვიცი, მე მომწონს, კაი გასართობი თამაში არის. ეე, ცუგო. რათა ყვალერი ხა შენ, ხაშკი. ვაიმე რაღა უკნა და და და. გარკვით მეგობრებო, აბა ჰედა, აბა ხო მომავალ შეხვედრამდე. ესეთი პატარა სევდიანი ისტორიით, გემშვიდობებით. შევხვდებით ერთმანეთს მალე სხვა ვიდეოებში, რა თქმა უნდა. კარგად ზანდებოდეთ.